მოგესალმები ჩემს არხზე. დავასრულე Junior Scope-ის ეპიზოდები. ეს ჩემთვის ერთგვარი milestone იყო. მადლობა ყველას, ვინც ძალიან თბილი და გამომხნევებელი კომენტარები დამიწერეთ, რეაქციებისთვის, ყურებისთვის და ყველანაირი მხარდაჭერისთვის. Junior Scope-ის ეპიზოდები მოიცავდა პრაქტიკულ ცოდნას, რომელიც დაგეხმარება შენი პირველი სამსახურის გასაუბრებისთვის მოსამზადებლად, ან უბრალოდ თუ ჯუნიორ ინჟინერი ხარ და გსურს ცოდნის გაღრმავება სისტემ დიზაინში. ახლა კი გადავდივარ და ვაგრძელებ იგივე ეპიზოდების ჩაწერას, ოღონდ middle scope-ისთვის. ამ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს, რომ middle ინჟინრებსაც ძალიან გამოადგებათ ჩემი ვიდეოები და შემდგომ გადავალ უკვე senior ინჟინრებზეც და ასევე solution architect-ის მიმართულებით, ვისაც სურს განვითარება, იმათვისაც საინტერესო სახელმძღვანელო და გზამკვლევი იქნება ჩემი აზრით. შემდეგ ვიდეოებს გეგმავ, რომ იყოს უფრო ანიმაციური. ერთადერთი მიზეზი რატომაც აქამდეც არ იყო არის, რომ უბრალოდ არ მქონდა უნარჩვევები საკმარისი და ვამჯობინე, რომ სტაბილურობის ხათრით უარი მეთქვა ლამაზ ვიდეოებზე და უმჯობესი იქნებოდა, რომ კვირაში ერთხელ ყოფილიყო და ნამდვილად ყოფილიყო, ვიდრე ლამაზი ვიდეოები და ძალიან ანიმაციური ყოფილიყო და ღმერთმა უწყის როდის დაიდებოდა ახალი ეპიზოდი. მაგრამ ჩემ ვიდეოებზე გამოხმაურებამ მომცა დიდი მოტივაცია და ახლა ვეუფლები ამ უნარჩვევებსაც და იმედი მაქვს შემდეგი ვიდეოები იქნება უფრო ანიმაციური, უფრო დინამიურად შეიცვლება გამოსახულებები ეკრანზე, როცა ვლაპარაკობ და შესაბამისად უფრო ჩართული იქნება მაყურებელი და უფრო მეტ ცოდნა დარჩება ვიდეოს დასრულების შემდეგ. მოკლედ, სულ ეს იყო რისი თქმაც მინდოდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, მალე დაგიბრუნდებით უფრო დახვეწილი ეპიზოდებით დროებით.